ინდოეთში, რომელიც მსოფლიოში COVID ინფიცირებულთა რაოდენობის მიხედვით მეორე ადგილზეა, საავადმყოფოებში პაციენტების ექიმებთან და ოჯახის წევრებთან დასაკავშირებლად რობოტებს იყენებენ. ბანგალორში შექმნილი რობოტები საავადმყოფოებში ატარებენ დეზინფექციას, პაციენტებს ეხმარებიან და COVID ინფიცირებულებსა და ექიმებს შორის ონლაინ კონსულტაციებსაც მართავენ. რობოტების შექმნილ კომპანიას Invento Robotics ჰქვია და ამ დროისთვის 8 დამხმარე რობოტი აქვს დაპროგრამებული. მათგან ყველაზე პოპულარული მოდელია Mitra, რაც ჰინდის ენაზე მეგობარს ნიშნავს და მისი ღირებულება 10000 ამერიკული დოლარია. სახის ამომცნობი ტექნოლოგიის გამოყენებით რობოტს შეუძლია იმ პაციენტების სახელები და სახეები გაიხსენოს, რომლებთანაც ურთიერთობდა. Mitra საავადმყოფოში დამოუკიდებლად გადაადგილდება და დავალებებსაც დახმარების გარეშე შესანიშნავად ართმევს თავს. ბალაჯი ვისვანათანი, Invento Robotics-ის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ რობოტ Mitras შეუძლია ექთნის ან ექიმის თანაშემწე იყოს, პაციენტებს მედიკამენტები მიუტანოს და მათი მოხმარების წესებით შეახსენოს. სწორედ ამიტომ ადამიანის მსგავსი რობოტი საზოგადოებაში ნდობას იწვევს. უფრო მეტიც, ბოლო დროს მოხშირდა რობოტებთან გადაღებული სელფებიც. ამას გარდა ინდოეთის ერთ-ერთ საავადმყოფოში კიდევ ორი რობოტი მუშაობს. ერთი საავადმყოფოს შესასვლელთან პაციენტებს კორონავირუსის სიმპტომებს უმოწმებს, მეორე კი რეანიმაციულ გაყოფილებაშია დასაქმებული. რაც შეეხება რობოტების შემქმნელებს, ვისვანათანი და მისი მეუღლე მაჰალაქშმი 2016 წელს ბანგალორში ბოსტონიდან ამერიკის შეერთებული შტატებიდან გადავიდნენ, სადაც ერთი რობოტებს ადამიანებთან ურთიერთქმედებისთვის აპროგრამებდა, ხოლო მეორე მათ წარმოებაში მონაწილეობდა. მათი მიზანი იყო ისეთი რობოტები შეექმნათ, რომლებიც საავადმყოფოებში პაციენტის მოვლას გააუმჯობესებდნენ, თუმცა მაშინ მთავარი პრობლემა ასეთი რობოტებით დაინტერესებული კომპანიების მოძიება იყო. თავდაპირველად რობოტები ინდოეთის ბანკებში გამოჩნდნენ, სადაც მათ შეეძლოთ ვიზიტორების იდენტიფიცირება, მათთვის საშუების ბეჭდვა და მომხმარებლისგან უკუკავშირის მიღება. კორონავირუსის აფეთქების შემდეგ სპეციალურად სამედიცინო სექტორისთვის შექმნილი რობოტები, როგორც იქნა თავისი სპეციალობით დასაქმდნენ. საგულისხმოა, რომ ინდოეთში კორონავირუსის 8 მილიონზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა და 120000-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა. პანდემიასთან გამკლავება საავადმყოფოებმა ვერ შეძლეს და დამატებით რესურსად რობოტების გამოყენებაც დაიწყეს. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ Invento არ არის რობოტების წარმოებელი ერთადერთი კომპანია, რომელიც საავადმყოფოებს ეხმარება. პანდემიის დროს ინდოეთის საავადმყოფოებში განათავსეს Milagrow Roboticsიც, რომელიც სახლის დასუფთავებაშია სპეციალიზებული, ხოლო კერალაში დაფუძნებულმა Asimov Roboticsმა შექმნა რობოტი, რომელიც პაციენტებს მედიკამენტებს აწვდის. თუმცა, როგორც სფეროს სპეციალისტები ამბობენ, მოთხოვნის მიუხედავად, სხვა პროდუქციასთან ერთად პანდემიის დროს რობოტების წარმოებაც რთულია.